საქართველოში COVID ინფიცირების პირველი შემთხვევიდან ერთი წელი გავიდა. COVID-19 ქვეყანაში ირანიდან შემოსულ მოქალაქეს 26 თებერვალს დაუდასტურდა, რასაც უკვე მარტის თვიდან ქვეყანაში საგანგებო მდგომარეობის ამოქმედება, შემდეგ კი საყოველთაო კარანტინის რეჟიმი მოყვა. ერთი წლის განმავლობაში COVID რეგულაციები ეტაპობრივად მკაცრდებოდა და მსუბუქდებოდა. როგორ იყო ცხოვრება COVID პანდემიის ფონზე? ერთი წლის სტატისტიკური მონაცემები ჩვენმა ჟურნალისტმა შეკრიბა. Coronavirus საქართველოში ყოფნის ერთი წელი შეუსრულდა. COVID-19-ის შტამით ცნობილი ინფექცია ქვეყანაში 2020 წლის 26 თებერვალს ირანიდან დაბრუნებულმა საქართველოს მოქალაქემ შემოიტანა. სწორედ ამ დღიდან იწყება ის რთული გზა, რომელსაც ქვეყანა დღემდე გადის. ასეთ ისე გავუმკლავდით. პერმანენტული კავშირი მქონდა ჩვენ კოლეგებთან. Арамат საქართველოს მასშტაბში, წამყვან კლინიკებში არამედ იმ მეგობარ კლინიკებთან, რომელიც ასე თუ ისე მაღალი ავტორიტეტით სარგებლობენ და ჩვენთან თანამშრომლობენ. 28 თებერვალს დადასტურდა COVID-ის მეორე შემთხვევა. ამჯერად ინფიცირებული იტალიიდან ჩამოსული საქართველოს მოქალაქე იყო. უკვე 29 თებერვალს საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებით გამოცხადდა, რომ სკოლები 28 მარტიდან ნაადრევად დაიწყებდნენ საგაზაფხულო არდადეგებს. გაზაფხულზე ძალაში შევიდა შეზღუდვები, რომლის ფარგლებშიც დაწესდა კომენდანტის საათი. აიკრძალა ავტომობილით გადაადგილება. სწავლება და მუშაობა თანდათან დისტანციურ რეჟიმზე გადავიდა. კორონავირუსის მართვის პროცესში რეგიონში ფუნქციონირებდა საორგანიზაციო შტაბი, შტაბის წევრი იყო ყველა იმ უწყების წარმომადგენელი, რომელსაც მართვის პროცესში ჰქონდა აქტიური მონაწილეობის ვალდებულება. Пирадат მეც ვიყავი ამ პროცესში აქტიურად ჩართული. ყველა გონისძიება, რომელიც იმ დროს განხორციელდა, მიმართული იყო პრევენციის თვალსაზრისით, ასევე კორონავირუსის მართვის კუთხით და მე ვფიქრობ, რომ ჩვენი რეგიონი ერთ-ერთი წარმატებული იყო კორონავირუსთან ბრძოლის საკითხებში. Შიდა ქართლის რეგიონში კორონავირუსის პირველი შემთხვევა 12 აპრილს ხაშურის მუნიციპალიტეტში გამოვლინდა. შემდეგ კი ინფექციამ გორში გადმოინაცვლა და პირველი ადგილობრივი მცხოვრები 14 აპრილს დაინფიცირდა. ეპიდემიოლოგიური მდგომარეობის გათვალისწინებით კორონავირუსით ინფიცირების მკურნალობა დაიწყეს შიდა ქართლში მდებარე სამედიცინო კლინიკებმაც. რეგიონში ეტაპობრივად გაიხსნა საკარანტინო ზონებიც. მოწმდებოდა ქალაქში შემომსვლელთა და გამსვლელთა ტემპერატურა. ავტომობილებს კი სპეციალურად მოწყობილ გამშვებ პუნქტებზე დეზინფექცია უტარდებოდათ. რა თქმა უნდა, COVID პაციენტების მართვა იყო რთული, იყო ერთგვარი შიშის მომენტები შინაგანად, რომ არ ვიცით დაავადება, ხომ არაფერს ვაშავებთ, ამიტომ მაქსიმალურად ვცდილობდით, რომ მოგვეძიებინა ინფორმაცია, მაქსიმალურად ვცდილობდით вот пациентების ინდივიდუალურად მოგვერგო ეს ყველა პაციენტზე. პირველ პაციენტს ეს იყო ცოლქმარი, რომელიც შემოსვლისას ნუ არ იყო ისეთი მდგომარეობა, მაგრამ მოიხსენებათ COVID-ს ახასიათებს რამდენიმე დღეში კლინიკის შეცვლა, განსაკუთრებით მეუღლის მდგომარეობა გაუარეს და მაგრამ ვიბრძოლეთ და ორივე გავწერეთ სტაბილური დამაკმაყოფილებელი მდგომარეობით. სამი თვის შემდეგ მონაცემები საქართველოში უკვე დრამატულად შეიცვალა. 2020 წლის დეკემბერში დღეში ინფიცირებულთა რაოდენობა 1000-დან 2000 ახალ შემთხვევას აღემატებოდა. 30 დეკემბერს საქართველოში COVID-ით უკვე გარდაცვლილი იყო 2491 ადამიანი. ამ პერიოდში გადატვირთული იყო COVID კლინიკები. ადამიანები საათობით ელოდნენ სასწრაფო სამედიცინო სამსახურს. მიუხედავად ამისა, ჯერ კიდევ იყვნენ ისეთი ადამიანები, რომლებსაც ვირუსი არ სჯეროდათ და ეპიდემიოლოგების მოწოდებებს არ ემორჩილებოდნენ. სხვათაშორის საზოგადოების ცხოვრება კეთრად შეიცვალა იმით, რომ უფრო ყურადღებას ვაქცევთ ჰიგიენას, ხელების დამუშავებას, რასაც აქამდეც ვაქცევდით, მაგრამ ახლა უფრო და მაგრამ როგორ გითხრათ, აი ადამიანებს რო ხვდები პირბადის გარეშე, უკვე თითქოს შიშის სინდრომით ჩამოყალიბდა, რაც არ მომწონს. რა ვისავლე და უნდა გავფრთხილდეთ რა, სხვა რა უნდა გავგეკეთებინა და რა უნდა. ყველაფერი ნორმალურად არის და ყველაფერს ნორმალურად გეუნებიან და თუ ხალხი არ დაიცავს ამ
რეგულაციებს, რაც საჭიროა, ისე-ისე გავრცელდება. ძალიან განვეცდით. წუხვართ ძალიან არავეც, ველოდებით, როდის რა იქნება. 2021 წლის იანვარში კორონავირუსით ინფიცირების დღიურმა მაჩვენებელმა საქართველოში შეზღუდვების ფონზე იკლო. 2020 წლის თებერვლის შუა რიცხვებში დაიწყო შეზღუდვების ეტაპობრივად შემსუბუქება. თუმცა ბევრი ქვეყნისგან განსხვავებით საქართველოში ჯერ ისევ არ დაწყებულა კორონავირუსზე ვაქცინაცია. ბოლო პერიოდის დადებითობის დღიური მაჩვენებელი 1.32%-ია, ბოლო 14 დღის განმავლობაში 2.2%, ხოლო 7 დღის განმავლობაში 2.03%. პირველ რიგში დიდი მადლობა უნდა გადაუხადო იმ ექიმებს, რომლებიც ჩართული იყვნენ აი ამ COVID-19-ის წინააღმდეგ ბრძოლაში, ყველა პოლიციელს, რომლებიც ასევე ჩართული იყვნენ, ყველა თავდაცვის სამინისტროს თანამშრომლებს, რომლებიც ყველაფერს აკეთებდნენ იმისათვის, რომ არ გავრცელებულიყო და ძალიან არ გავრცელებულიყო მოსახლეობაში ეს COVID-19. ამისათვის ჩვენს მუნიციპალიტეტით დაკავებული ვიყავით, ვაკეთებდით დეზინფექციებს ქუჩებში, ასევე შენობებში და ჩვენ მოხალისეები ყავდა გამოყვანილი, რომ იმ შემთხვევაში, როდესაც აკრძალული იყო ტრანსპორტის მოძრაობა, მოსახლეობას რომ უჭირდა გარეთ გამოსვლა, ჩვენი მოხალისეების ძალით ვეხმარებოდით მათ. მე დარწმუნებული ვარ, რომ COVID-19 დაიხებს უკან და ესეთი ღონისძიებების ჩატარება ჩვენ აღარ დაგჭირდება, მაგრამ მაინც მოუწოდებ ხალხს, რომ თხილად იყოს და ყველა ის მოთხოვნა, რომელსაც ჯანმრთელობის სამინისტრო აყენებს, შეასრულო. პანდემიის გავრცელებიდან დღემდე ვირუს ჯამში 3.485 პირი ემსხვერპლა. ქვეყანაში COVID-19-ის პანდემიის გავრცელებიდან დღემდე გამოვლენილი დადასტურებული შემთხვევების საერთო რაოდენობა შეადგენს 270.117-ს, ხოლო გამოჯანმრთელებულთა რაოდენობა 264.047-ს. ქვეყანაში ჯერ კიდევ რჩება შეზღუდვები, როგორიცაა ეგრეთ წოდებული კომენდანტის საათი, პირბადის ტარება და დისტანციის დაცვა. თავდაპირველად კორონავირუსი 2019 წლის ჩინეთში, ქალაქ ვუჰანში 10 დეკემბერს ზღვის პროდუქტების გამყიდველს დაუდასტურდა. სწორედ ის იყო მსოფლიოში COVID-19-ით დაინფიცირებული პირველი პაციენტი.